BBC-ის მაშინდელმა დირექტორმა გრეგ დეიკმა ზოგიერთი ამერიკელი ჟურნალისტი შეადარა ადამიანს, რომელიც გახვეულია სახელმწიფოს დროშაში, მაგრამ რამდენიმე მაგალითი დარჩა ჟურნალისტური გამბედაობისა, როდესაც უშუალოდ სამხედრო ნაწილთან მივლინებული ჟურნალისტმა არ დამალა სიმართლე. ვიეტნამის ომის შემდეგ, ეს იყო საკმაოდ ხანგრძლივი 1955 და 75 წლამდე, პენტაგონსა და ჟურნალისტებს შორის ურთიერთობა ძალიან დაიძაბა და ეს ძალიან კარგად გამოვლინდა ეს დაძაბულობა, ესეთი დამოკიდებულება ერაყის პირველი საომარი კამპანიის დროს 1990-91 წლებში შეერთებული შტატების თავდასხმა ერაყზე გამოიწვია მანამდე სადამ ჰუსეინის მიერ პატარა ქვეყნის ქუვეითის ანექსიის მცდელობამ. პირველ კვირეებში პენტაგონმა ძალიან შეზღუდა ფაქტობრივად აკრძალა ჟურნალისტების დაშვება საუდის არაბეთში, საიდანაც უნდა მომხდარიყო სამხედრო ძალების შესვლა ერაყის ტერიტორიაზე. როგორც ამბობენ, დაახლოებით 17 ჟურნალისტს მისცეს აკრედიტაცია. ამ ჟურნალისტების დახასიათების დროს პირველად მაშინ იჩენს თავს და ჩდება ტერმინი ემბედი იმ ჟურნალისტების აღსანიშნავად, რომლებიც უშუალოდ არიან მიმაგრებულები, მივლინებული სამხედრო სტრუქტურასთან. ეს სიტყვა მე მგონი ბევრი ჟურნალისტისთვის, ვიდეო ოპერატორისათვის ცნობილია, ჩვენ ამბობთ ჩაემბედებას, როდესაც რაიმე ერთი ფრაგმენტის ძირითად მასალაში ჩასმა გსურს. მოკლედ ესეთი ემბედებისთვის იქნა გამონაკლისი დაშვებული და იყვნენ კიდე იუნილატერალები, ანუ ჟურნალისტები, რომლებიც თავისით ცდილობდნენ მოხვედრას ფრონტის ხაზზე და არა აუცილებლად საუდის არაბეთის მხრიდან, არამედ ერაყის მხრიდან, რათა მეორე მხრიდან დაენახათ თუ რა ხდებოდა სინამდვილეში და ესენი ფილიპ ნაიტლის აზრით განსაკუთრებით აღიზიანებდა ამერიკის სამხედრო სარდლობას, თუმცა კაცმა რომ თქვას, არც მაინდამაინც ემბედებს წყალობდა, იმიტომ რომ იყო ასეთი ჟურნალისტი, ABC-ის კორესპონდენტი ჯუდ როუზი, რომელსაც სამხედროები დაპირდნენ, რომ ეხლა წაიყვანდნენ და აჩვენებდნენ ამერიკულ სისტემა პეტრიოტს, იმ დივიზიონს, რომელსაც წინა ღამით პენტაგონის განცხადებით მოუხდენია გადატაცვა, ესეთი ტერმინი არსებობს რუსული R-17 რაკეტისა. და მიიყვანეს, მაგრამ არც მეტი არც ნაკლები, როგორც როუზი წერდა, მიიყვანეს რომელიღაც გარაჟში, სადაც ავტომობილებს არემონტებდნენ. მაგალითად, ერთ-ერთი იუნილატერალი, ასეთი ტაიმსის კორესპონდენტი უესლი ბოზე შეერთებული შტატების ეროვნული გვარდიის პატრულმა გააჩერა, აუკრა თვალები და 30 საათის განმავლობაში დაწყვეტილი ყავდათ გამოწვეული, მხოლოდ იმიტომ, რომ მან დაარღვია დადგენილი წესი, რაც ითვალისწინებდა, რომ გადაადგილების დროს ქონოდათ ნებართვა ჟურნალისტებს. მე კი როგორც ზემოთ გითხარით, იუნილატერალები იმისთვის, რომ მოიპოვონ ექსკლუზიური მასალა, ხშირად გადაადგილდებიან ისე, რომ დადგენილ წესებს არ დაგირევენ. ვითარება რადიკალურად შეიცვალა ერაყის მეორე საომარი კამპანიის დროს, რომელიც 2003 წელს დაიწყო, ასევე სადამ ჰუსეინის რეჟიმის წინააღმდეგ და ამით სადამ ჰუსეინის რეჟიმი, როგორც თქვენ იცით, დაემხო, იქ ძალიან ბევრი ჟურნალისტი ჩაიყვანა, არა მხოლოდ შეერთებულმა შტატებმა, არამედ იყვნენ ბრიტანელებიც. BBC-ის მაშინდელმა დირექტორმა გრეგ დეიკმა ზოგიერთი ამერიკელი ჟურნალისტი შეადარა ადამიანს, რომელიც გახვეულია სახელმწიფოს დროშაში და აი ამ სახელმწიფო დროშაში გახვეულმა მედიამ გრეგ დეიკის აზრით უღალატა მიუკერძოებლობას და ჟურნალისტური მიუკერძოებლობა პატრიოტიზმით ჩაანაცვლა და ეს ეთყობოდა დიდ ნაწილს ამერიკელი ჟურნალისტებისა, რომლებიც განსაკუთრებით პირველ კვირეებში აშუქებდნენ საომარ კამპანიას, მაგრამ რადგან მე გითხარით, რომ მნიშვნელოვანი სამხედროებისათვის არის, რომ პირველ რამდენიმე დღეში და რამდენიმე კვირაში მიაღწიონ დასახულ ამოცანას და აი ზუსტად იქ მათ უნდათ, რომ ეს ყველაფერი ხდებოდეს, როგორც ჩერჩილმა თქვა, ბინდბუნდში ჟურნალისტების თვალთაგან შორს, მაგრამ რამდენიმე მაგალითი დარჩა ჟურნალისტური გამბედაობისა, როდესაც უშუალოდ სამხედრო ნაწილთან მივლინებული ჟურნალისტმა არ დამალა სიმართლე. ერთი ასეთი ფაქტი მოხდა საკონტროლო გამშვებ
პუნქტთან, სადაც ამერიკულმა პატრულმა გააჩერა სამოქალაქოებით სავსე მანქანა და მე მას ცეცხლი გაუხსნა. მაგრამ სამხედრო სარდლობის ანგარიში ნათქვა მიიღო, რომ ძღოლი არ დაემორჩილა პატრულის მოწოდებას, მე დაძრა მანქანა და მიმალვა სცადა და მაშინ გამაფრთხილებელი გასროლის შემდეგ გახსნეს ცეცხლი პატრულის წარმომადგენლებმა ამ მანქანის განადგურებაზე. 7 ქალი და ბავშვი დაიღუპა, მაგრამ იქ იმყოფებოდა Washington Post-ის ჟურნალისტი უილიამ ბრანინგი, რომელსაც თავის რეპორტაჟში პირდაპირ დაწერა. თვითმხილველი იყო, რომ არავითარ გამაფრთხილებელ გასროლას არ ქონია. ადგილი ცეცხლი გაიხსნა გაფრთხილების გარეშე და დაიღუპა არა 7, არამედ 9 ადამიანი. ამით იმის თქმა მინდა, რომ ჟურნალისტთა რაღაცა ნაწილმა შეიძლება მიიღოს სამხედრო უწყების მიერ დადგენილი წესი, მაგრამ არიან ჟურნალისტები და საბოლოო ჯამში ისტორიას ისინი ქმნიან, რომლებიც აი ასეთ მწარე სიმართლესაც ამბობენ. ბოლოში რაღაცა ისევ დასკვნის სახით თუ ვიტყვი, სამხედროებს უნდა ახსოვდეთ ერთი რაღაცა, რომ როგორც არ უნდა ეცადონ თუ კი დანაშაულს აქ ადგილი სჯობს, რომ ამ დანაშაულის შესახებ მათ უამბონ საზოგადოებას, იმ საზოგადოებას, რომელიც აფინანსებს არმიას, ხო, რადგან ის ადრე თუ გვიან არ დაიმალება და შემდეგ უკვე აი ამაზე რეაგირება და თავის მართლება საერთოდ აბსოლუტურად უშედეგოა და პირიქით შეიძლება ამან კიდევ უფრო გამოიწვიოს უნდობლობა არმიასა და საზოგადოებას შორის და ამის არაერთი მაგალითი არსებობს არა მხოლოდ უცხოეთში, არამედ საქართველოშიც და ჩვენ ამაზე შემდგომ ვიდეო ტრენინგებზეც ვისაუბრებთ.